კახეთში ეპიდსიტუაცია სტაბილურია, თუმცა ყოველდღიურად იზრდება კორონავირუსის შემთხვევები საქართველოში. ამის მიუხედავად დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის წარმომადგენლები აცხადებენ, რომ სიტუაცია მართვადია და საპანიკო მდგომარეობა ჯერჯერობით ქვეყანაში არ არის. სპეციალისტები კიდევ ერთხელ მოუწოდებენ მოქალაქეებს დაიცვან გაცემული რეკომენდაციები. სად არის თითოეული მოქალაქის პასუხისმგებლობა? როგორ ავიცილოთ თავიდან კორონავირუსის გავრცელება? როგორ და რამდენად სწორად იცავენ რესპონდენტები გაცემულ რეკომენდაციებს? მაკრინე გოგებაშვილი დაინტერესდა. არ ვეხები ახლოს, არც გოცნით, არც ხელის ჩამორთმევ, საუბარში კი საუბრით მომდევგვერდზე და საუბრობთ ვიმეა და ისე რომ და რამდენად ხშირად ვცვლით პირბადეს? პირბადეს მე ხშირად ვცვლი, როცა გამოვდივარ და სადმე მჭირდება, მაქვს სუფთა შენახული და კვირაში ერთხელ ვიცლი, ყოველდღე ნამდვილად არა, მაგრამ ის ისო შევცვალო და თვითონ დაიცვან და მე დაგვაცვევინონ ჩვენ. პირბადეს ვატარებ, ეხლა ქუჩაში როა, იმიტომ არა, რადგან კონტაქტი არავის თან არ მაქვს. ერთი ორჯერ, სამჯერ შეიძლება გამოვიყენო. როცა ასე გამოვდივარ, ამას ვაგდებ ხოლმე და მე ახალს ყიდულობ. იმიტომ რომ პატარა ბავშვები მყავს და თავის დაზღვევის მიზნით ვიცი რომ ეპიდემია არის და ძალიან მეშინია და უშიშო. წოდი რომ დისტანცია დაიცვან და გაუფრთხილდეთ საკუთარ ჯანმრთელობასაც და თავი სხვის გარშემოყოფების ჯანმრთელობასაც. ჩვენ თუ ერთმანეთს არ გაუფრთხილდებით, მაშინ ჩვენ ვერაფერი ვერ დაგვიცავს და სჯობია ჩვენც დავიცვათ წესები და გარშემოყოფებით ჯანმრთელები იყვნენ და გარგაცებულები. მაგრამ იშვიათად. ისე რატომ იშვიათად? არ არის საჭირო და იმ. და ისე რამდენად იცავთ წესებს? არ ვიცი, არანაირად. ყველამ დაიცას ესები და დაიცავენ. სახში მაქვს ხსნარი და მითი დეზინფექცია სიმდიდრით. ხშირად არ მიწევს გარეთ გამოსვლა, ამიტომ არ მიწევს ხშირად პირბადე შეცვლა. ამ დროზე გამოდიარ, ორჯერ ხმარობ, მერე აღარ ხმარობ. ჯანმრთელობა ყველამ უნდა დაიცვას. ყველას ვეუბნები რომ დავეცოთ ყველა. ეხლა ამას გადავაგდებ უკვე. ან რამდენი ხანია გავხსნა რომ დღეს გავიკეთე, გამოვედი, ახლა მივალ, ხელებს დავიბან ყველაფრით, მანქანაში ხსნარი მაქვს.